მოქცევა გადარჩენისთვის ქვეყნიდან საქართველოს მოქალაქეების რეკორდული რაოდენობა გაედინება. საზღვარგარეთ უკეთესი მომავლის იმედით წასული თანამოქალაქეების რიცხვმა 100,000 გადააჭარბა. საგანგაშო მონაცემების უკან უკიდურესი გაჭირვება, უმუშევრობა და უპერსპექტივობა. Საკუთარ ქვეყანაში ადამიანები არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის გამო დღითი დღე სულ უფრო ღარიბდებიან, რაც საბოლოოდ აიძულებთ, რომ ოჯახები დატოვონ და ემიგრაციის გზას დაადგნენ. Nino Gigauri mușaobs temaze de axla ișe moguertdeba pirdapir etershi Nino xelisufleba mudmivat gvimtkitsebs rom kveqanashi ekonomikuri axmauloba rasachvenebs realuri statistika da ras amboben sva kveqanashi gadakhvetili kartvelebi. Iar ჩვენ ჩავწერეთ ქვეყნიდან სამუშაო წასული ემიგრანტები, ადამიანები, რომლებიც იძულებულნი გახდნენ ოჯახებისგან შორს საარსებო მინიმუმის საშუალებად გადახიზნულიყვნენ და მთავარი კითხვაც სწორედ ეს იყო მათთან, რატომ ტოვებენ ისინი ქვეყანას მაშინ, როცა ოცნების ხელისუფლება მათ არწმუნებს, რომ ქვეყანა წინ მიდის, ვითარდება, სამუშაო ადგილები იქმნება, არც დაბალი ანაზღაურების პრობლემაა ქვეყანაში და მუყაითად შრომით ხელისუფლება ჩვენ ქვეყანაში დღითი დღე სულ უფრო ამცირებს სიღარიბის მაჩვენებელს, ემიგრანტებს უკვირთ, რა აძლევს ირაკლი ღარიბაშვილს მსგავსი განცხადებების გაკეთების საფუძველს, რადგან ძალიან აშკარა და თვალში საცემია ყველასთვის ქვეყანაში შექმნილი უმძიმესი სოციალური ფონი. მიუხედავად ხშირ შემთხვევაში 24-საათიანი სამუშაო რეჟიმისა, საქართველოში მუშაობით მოქალაქეები ოჯახების გამოკვებასაც კი ვერ ახერხებენ და იღებენ გადაწყვეტილებას დატოვონ ქვეყანა და წავიდნენ ემიგრაციაში და იქიდან არჩინონ სწორედ საკუთარი ოჯახები. პრემიერის მოსაზრებას რასაკურელი არ იზიარებენ საქართველოში და საქართველოს შექმნის სულ სხვა რეალობაზე საუბრობენ ემიგრანტები, რეალობაზე, რომელიც არის ძალიან მძიმე, რთული სამუშაო პირობებით, საყვარელი ადამიანებისგან შორს, მაგრამ ერთადერთი მიზნით, რომ გადარჩნენ და გადაარჩინონ საკუთარი ოჯახის წევრებიც. გარდა თავად ემიგრანტების მოსაზრების და მათი მონათხრობისა, ჩვენ ასევე ვეცნობით ყოველდღურად გამოქვეყნებულ კვლევებსაც, რომელიც ამ რეალობას ასახავს და ბოლო კვლევა, რომელიც PMCG კვლევითმა ცენტრმა ჩაატარა, ამ კვლევაშიც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ 2022 წელს, ანუ გასულ წელს, რეკორდული რაოდენობის 100,000-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე გახდა იძულებული და ეტოვებინა ქვეყანა, უცხო ქვეყანაში ყველასგან შორს წასულიყო სამუშაოდ. იძულებული ვიყავი, შვილები მყავს, მშობლები მყავს და ჩენა და მიხედვა ჭირდება მაგრამ მარტო პური არ არის, ეხლა პური იყიდო და დაждდი და შეჭამო, ჩაცმა გინდა და ხურვა გინდა, აი საავადმყოფო ამეთ ყველა დაიფაროს, წამალი გინდა, ძალიან ბევრი ხარჯია და ახლა გამოვიდა, იძულებული ვიყავი, წამოვსულიყავი ევროპაში და მეშოვა რამე სამუშაო. აქ მუშაობ და აი კერძოდ ინტერნეტის კაბელებია და გავყავს ის კაბელები ჩვენ. არ არის რეალურად, რაც არ უნდა იძახო, მაშინ ჩვენ ახლა ამდენი ხალხი ემიგრაციაში როვარ წამოსულები, ტყუილა არის და ტყუილა ტოვებს ეს ხალხი ოჯახებს და შვილებს. Და მოკლებული არიან, აი ოჯახის სიტყვას, შვილების სიტყვას და ძალიან ბევრ რამეში გამოკლებული. პირაჩის მდერემ, თუ არის სამუშაო, თუ შეიძლება რომ ჩამოვიდეს, დასაქმდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უჭირს ხალხს ეკონომიკურად ძალიან უჭირს. ჩაობარე, წერეთლის უნივერსიტეტში მოვაწყე კვების ტექნოლოგიების და ექსპერტიზის ფაკულტეტზე, 4 წელი ვისწავლე, გადავიხადე თანხა, ავიღე დიპლომი, ანუ გავიდა დრო, მაგრამ სამსახური, ანუ ამასთან ჩემი პროფესიით ვერსად ვერ ვიპოვე. ვმუშაობდი ხან მაღაზიაში, ხან კონსულტანტი ვიყავი, ხან სამსახურები არ არის და თუ არის კიდე ანაზღაურებაც არ არის და ანუ გვიწევს შრომა და ნუ რა ვიცი რა და მაგიტომ გადავწყვიტე რომ წამოსულიყავი აქეთ. ვიმყოფები გერმანიაში, ემიგრაციაში, წელიწადი და 2 თვეა უკვე. აქ ვმუშაობ ოჯახში ბებოსული. ყველა იძახოდა რომ არაფერი არ არის საკმარისი, აქ ვერაფერს ვერ შვებით და ყველა ცდილობს რომ წავიდეს და ანუ ელემენტარული საარსებო პირობები შეიქმნან, ანუ საქართველოდან გასხვავებით, რაც იქ შემოსავალი აქვს, რა ვიცი, მე მგონი არაფერში არავის საკმარა. მე გერმანიაში ვარ, ჰამბურგში, ქალაქ ჰამბურგში. მუშაობ თურქების კაფეში. და უძრახან ცხოვრებას დევნილი ვარ აფხაზეთიდან.
ვიყავით წლების მანძილზე თურქეთში გაჭირვების გამო, რა თქმა უნდა, თუ ისე არ ვინარ დატოვებს ოჯახს. ხუთი შვილი შვილის ბებია ვარ, სამი შვილის დედა ვარ. ესა უნდა ქვეყნის დატოვება კი არა, ძალიან ერთი სული მაქვს, ჩემ შვილებთან ვიყო საქართველოში ვიყო და საქართველოს ჰაერი ვისუნთქო, ჩემოკარგო. Magram gaciroebis gamo chveni tavrobis gamo me tu mkitkhav me chemi azri amas da vafiksirev ro ara var aranini kumaqopili chveni tavrobis gamo ara mkonda me iseti khelpasi mandro davchinili qavi sakartveloshi virivit bodishi am sitqaze dili dgavdiodi 8 saatze daqamebuli 3 saatze movdiodi mara me sakmaris sakartvasi ar mkonia didi ai gefitsebis shvilebs 650 მთელი დღე რო სამსახურში ვარ 650 ქირამ ნახო ბავშვები ნახო ძალიან მინდა საქართველოში რო იყოს ცხოვრება ისეთი ლაღი და უდარდელი მაგრამ არ ამგონია ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში და ისე იმედი მაქვს როგორც ჩანს იმ რეალობაზე, რაზეც საუბრობენ ემიგრანტები, ვისაც ჩვენ ვსაუბრობთ, ცდილობს საქართველოს ხელისუფლება, რომ სულ სხვა რეალობა დაანახოს მოსახლეობას, თუმცა ფაქტი არის ის, რომ სულ უფრო მეტი ადამიანი ცდილობს, რომ პირდაპირ მნიშვნელობით გაიქცეს საქართველოდან. მთავარი არხი ხშირად ამზადებს ხოლმე საკმაოდ მძიმე რეპორტაჟებს იმის შესახებ, თუ როგორ უწევთ საქართველოს მოქალაქეებს საკმაოდ რთული გზის გადალახვა იმისაც, რომ მაგალითად მოხვდნენ ამერიკაში და იქ იმუშაონ. ხშირ შემთხვევაში ისინი ამერიკაშიც პირველი პერიოდის განმავლობაში მიტოვებულად გრძნობენ თავს და საკმაოდ მძიმე პირობებში უწევთ ხოლმე ცხოვრება და მიუხედავად იმისა, რასაც ჩვენს გარშემო ხედავთ და ადამიანები, რასაც განიცდიან საკუთარ თავზე, საქართველოს ოცნების ხელისუფლება მუდმივად ცდილობს, რომ ჩვენი მოქალაქეები საპირისპიროში დაარწმუნოს.